მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. Taros arhis stumrebo, taros arhis gamomtserebo. Ჩვენ ვიმყოფებით taros arxse. Ცოტათი შევცვალე ფორმატი. Და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. Ასეთ თემაზე. Რას განიცდით თქვენი განცდები დღიდან დღემდე? Da, sad gomarobs, rashim gomarobs, tkveni khsna. Modit nakhot. Darchit videos bolomde, miquret misminet, nakhot, ra informatsia ekneba oshodzen taros tkventvis. Ese igi tkveni gantsdebi, ras ganitsdit, tkveni fikrebi, tkveni molodini, dghidan dghemde. Ras elodebit, ra tsvlilebebi ksurt rom iqos tkven tskhovrebashi da ra modis tkvenken. Modit shekhvetot aba. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, არხზე, რომ რა ვიცი, იქნებ თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, იქნებ რაღაც მომენტში ძალიან დაგეხმაროთ, ძალიან გეცნოთ ეს ინფორმაცია. Შევხედოთ კარგით. Ვნახოთ რა ინფორმაცია ექნება ოშოძენ ტარო თქვენთვის. Მე ვიცი, გიყვართ თქვენ ოშოძენ ტარო. Ამით ვნახოთ, პირველი შეკითხვა იყოს ასეთი. თქვენი ახლო წარსული. როგორ გამოიარეთ აი ეს წარსული? Ამ წარსულის ზეგავლენა თქვენზე, თქვენს ხასიათზე, თქვენს განწყობაზე, თქვენს ემოციებზე. Ვნახოთ, რა იყო ეს ახლო წარსული. Ახლო წარსული. Ახლო წარსული იყო დაკავშირებული დიდ ბედნიერებასთან. Ამას ქვია ყვავილობა. Რაღაცა პერიოდი გამოიარეთ, როცა თქვენ ძალიან ბედნიერი იყავით. Ვნახოთ, აბა, რა შეიცვალა ახლა ასეთი. Ვნახოთ, რა შეიცვალა. Ამ ბედნიერების პარალელურად ნახეთ, როგორი გაფრთხილება ამოვიდა, ხედავთ? Დიდი ბედნიერება, სადაც დიდი ბედნიერება, სადაც დიდი წარმატება. Იქ არის ყოველთვის ჩასაფრებული რაღაცა ესეთი. Boroti ძალები, boroti energiebi. Moshorni ადამიანები. Tu gindat rom aicilot tavidan, saertot zogadat geunebit ekhla. Tu gindat rom aicilot tavidan ai aseti uarqopiti gamovlinebebi da uarqopiti zegavlin ადამიანებისგან, ამიტომ ცოტა უნდა ილაპარაკოთ თქვენს ბედნიერებაზე. Ცოტა ილაპარაკეთ, მესმის თქვენი ძალიან ძნელი აი ამ დიდი ბედნიერების, ასე ვთქვათ, თავის შეკავება, რომ არ გამოთქვათ, არ გამოხატოთ ბედნიერება, მაგრამ ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ, იმიტომ რომ ამ დროს თქვენ არ იცით გვერდით ვინც გიდგათ იმას რა ენერგეტიკა აქვს, როგორ შურს გიგზავნით, როგორ ენერგიებს გიგზავნით. ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით. Საერთოდ ნებისმიერი ბედნიერება, ნებისმიერი წარმატება ის უნდა მიიღოთ, როგორც სამყაროს მიერი საჩუქარი. თქვენთვის თქვენ რომ გეგზავნებათ, ეს არის თქვენი. Და ამიტომ უნდა გაუფრთხილდეთ შემოკარგებო ამ საჩუქარს, ამ წარმატებას უნდა გაუფრთხილდეთ და არ უნდა გააანიავოთ აი ეს თქვენი საჩუქარი საუბრით. საუბრით. საუბარი არის ენერგია. Აი ახლა მე თქვენ რომ გესაუბრებით, ეს არის ენერგია იხარჯება ამაში. თქვენც ასევე არ უნდა ისაუბროთ თქვენს ბედნიერებაზე ყველასთან, ყველგან არ უნდა ისაუბროთ. Აქ ჩანს კარმული არკანი. Რაღაცა მოყვამ ამბავს. Და კიდევ მეორე გაფრთხილება და მეორე რჩევა. Როცა რაღაცა მოხდება თქვენ ცხოვრებაში, ახაცა ბედნიერება, ხო? მიიღეთ ძალიან მოკრძალებულად. არ გადააჭარბოთ თქვენი სიხარულის აი ამპლიტუდა. Ამპლიტუდა ძალიან ძალიან ძლიერი არ იყოს თქვენი ეს გრძნობები, გესმით? Ძალიან, ძალიან ძლიერი არ იყოს, იმიტომ რომ სამყაროს უყვარს ზომიერება და ყოველთვის ეცდება რომ დაგაბრუნოთ ისევ აი ამ ზომიერებაში. პლუსი და მინუსი შუაში არის ნეიტრალური. თუ თქვენ ძალიან გადაიხრებით აი ამ ბედნიერების შეგრძნებაში, სიხარულში, ანუ გადასდით, ხო? გადასდით, გადასდით, გადმოხვიდით აქეთკენ. ძალიან გადაამეტეთ, პლუსებში ხართ უკვე. სამყაროს დაუწერელი კანონები ისევ დაგაბრუნებთ თქვენ არა იმ წერტილში, არამედ
Bevrat upro aket. Rats upro metat gadaihrebit plusisken, mit upro metat gadagisurit minusebisken. Amitom qovltis akontrolet tkveni siharulebi. Tkveni tsarmateba, zomiereba qvelaperši. Ak chans eseti situatsia, tkveni aghmaprena, tkveni tsarmatebuli gza, es sheileba moiazrebodes tkveni piradi urtiertoba. Sheileba es iqos tkveni kariera, biznesi, finansebi. Gadametebuli, tkveni bedni, zebednieereba chans, zebednieereba. Qvaviloba. Kho, es eret sisartqelas dedopali. Iqo periodi tkven tskhovebashi, rotsa martlats dedopali vit iqavit. Dedoplurat grznobdit tavs. Magram ekhla ra moqta shemdeg. Moqta is, rom თქვენ არ გაითვალისწინეთ, ან არ იცოდით ეს სამყაროს მიერ დაუწერელი კანონები და ზედმეტობა გამოჩნდა იქ. Უარყოფითი ძალები, უარყოფითი ძალების გააქტიურება. Რომ არა ეს ძალები, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ მოხდებოდა თქვენი დაბრუნება უკან? Ესეც სამყაროს მიერ არ გამოგზავნილი. Ესეც. Თქვენ რომ შეგენარჩუნებინათ ზომიერება, ai es energet, es negativuri energie, vivera pers verdagi shavebdnen. Tkveni knebodit zomierebis parglebshi, da esenits gavidodnen, tkveni tskhovrebidan. Magram vinaidan tkven gadaaçarbet ai am siharulis zomebs. Amitom esenits mit upro metat gaaktiurdnen. Da qelanairat etsadnen rom chaekhshot ai es tkveni energetika siharulis. Ეს ძალიან უბრალო მექანიზმია, ძალიან ბუნებრივი მექანიზმია ეს. Და ეს არ უნდა აღიქვათ, როგორც აი ბოროტება, ისა, ესა. Უბრალოდ თქვენი უცოდინრობის გამო, თქვენი უცოდინრობის გამო მოხდა ის, რაც მოხდა. Თქვენ ვერ შეინარჩუნეთ ეს. Ეს კეთილი ნება სამყაროსი, რომელიც წამოვიდა თქვენკენ. Ასე ვთქვათ, შანსი, პერსპექტივა. Სწორედ აი ეს არის გესმით, როცა ადამიანი მენტალური განვითარების არასათანადო დონეზე იმყოფება, ის ვერ იყენებს აი ამ შანსებს ჭკვიანურად. Და მოხდა ის, რაც მოხდა. თქვენ სავარაუდოდ თქვენ დაკარგეთ აი ეს ბედნიერება. Აი ამ მოვლენების და აი ამ ნეგატიური ენერგეტიკული ქანქარების გამო, რომელიც ისევ თქვენ თვითონ გამოიწვიეთ. Თქვენმა საუბარმა, თქვენმა გადამეტებულმა სიხარულმა, შეიძლება თქვენმა პატივმოყვარეობაც ამპარტავნებამ. Აბა დაფიქრდით თუ არა. დაფიქრდით თუ არ იყო ეს თვისებები, თუ არ გამოავლინეთ ეს თვისებები. Ვნახოთ ახლა როგორ გზნობთ თავს. Საუბრობთ ჩვენ დღიდან დღემდე. დღიდან დღემდე, რასაც ელოდებით. თქვენი განწყობა ახლანდელი. Ну, ай ам, ასე ვთქვათ, დაცემის მერე, რაც მოყვა თქვენს აღმავლობას. Ჩანს კიდევ რა იცით, რომ გსურთ ძალიან გინდათ, რომ ისევ იყოს რაღაცა ისეთი გამონათება, თუმცა ასეთი გამონათება, რაც თქვენ ქონდათ პერსპექტივა და შანსი, ესეთი იშვიათია. ეს გქონდათ და მიიღეთ თქვენ დიდი გაკვეთილი, ასე ვთქვათ. Რა შეიძლება ახლა? Რაღაცა პერიოდი თქვენ იყავით სტაგნაციაში, უმოქმედობაში. უმოქმედობაში, ну, ბუნებრივია ახლა, სანამ დასტაბილურდა აქ ენერგეტიკა, გაწონასწორდით ასე თუ ისე და ახლა იწყება უკვე ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. Და თქვენ მოქმედებთ სხვადასხვაის ძალიან ის ერთ წმენით, ხალისით, რომ ყველაფერი იქნება კარგად. Შეიძლება ისე ბრწყინვალედ არ იყოს, როგორც ადრე იყო, მაგრამ ყველაფერი იქნება კარგად, ნორმალურად. Შევხედოთ აბა დღიდან დღემდე და რას გთავაზობთ სამყარო. Რას გთავაზობთ? Რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივია, ეს ლოგიკურია. თქვენ უკვე ხედავთ გადაფასებას ახდენთ თქვენ ცხოვრებაში. Რა მომხდარა? Როგორ მოქცეულხართ? Როგორ მოგქცევიან ეს ადამიანები და რატომ? რაში დაუხრით შეცდომა? Რანაბიჯი გადადგით? Რა მოგიტანათ ამ ნაბიჯებმა? ნახეთ. აი აქ ჩანს, თუ დააგვირდებით შეხედეთ.
organis kveda natsilshi adamiani romelits nu mdzinare mdgomareobitan dgeba kho nelnela nelnela dgeba imitom rob is ragatsebs khteba gadafasebs axten tskhovrebashi ra shesomas daushvia dgeba dgeba da bolos imarteba tselshi da misvis uke qualaperi natelia da ai am dros khteba uke sasauli rotsa samqaro Samkaro dgeba ძალიან ახლოს თქვენთან. Აქ არის პირამიდა, რომელიც ამ პირამიდაში ხართ პირდაპირ ჩასმული. Პირამიდა, გაწონასწორებულობა, კვადრატი და აი ეს გეომეტრიული ნიშნები არის იმისი, რომ თქვენ ხართ გაწონასწორებული. Ერთი ჭირი მარგებელია, ზუსტად ისე მოხდა თქვენ ცხოვრებაში. Ბედნიერება შეიცვალა რაღაცა კრახით. Da, ai soret, ai es, ai aman gana pirobat, kweni mentaluri zrda, kweni suliri zrda. Ai am gansat stelmat, kwen dagagenat pehse, am gansat stelmat, kwen agihilat toalebi, am gansat stelmat, kwen gamo gahvizat, gamo gabhizlat, rom ulaperi isiarari, rogors kwen gegonat adre. Roset kwen hedadit ulapers vardis per perepsi. Turmet zhorba, kide zhorame opila. Ai kwen amas mihtit. Da, esaris eskardi. Როცა თქვენ მიხვდით ამას. Ვნახოთ ახლა შემდეგ. Შემდეგ ვნახოთ მომავალი, მომავლის კარტები. დღიდან დღემდე თქვენი ფიქრები, განვითარება, უფრო ზრდა, გამოღვიძება და ვნახოთ მომავლის კარტები. Gonit cu un schedat, ho, cu un schedat rachat ia, era, n-aștept, ce muncmedi. Anu a crăcians, cu un elas, ruta vibate bit, ho, ruta movevline bit, ho, movevline, cu un anas, samgaro, cu atele rachat individual, elas, rachat nicis, ce muncmedi bit unars. Cerhom, moditavit, o tiki dandrom, cu atele muncta, samgaro, goneba. Ასროვნების უნარი, ინტელექტი, ორი ხელი, ორი ფეხი, უნარები, ხო? Უნარები, დამახსოვრების უნარი, ყნოსვის უნარი, შეგრძნებები. Ეს ყველაფერი. Თქვენ გაქვთ რაღაცა უნარი. Ეს შეიძლება იყოს შემოქმედებითი უნარი. Ხატვა, მუსიკა, ნუ რაღაცა ხელოვნებასთან ახლოს, დიპლომატია, ლოგიკა, აზროვნება. Რაღაცა გაქვთ თქვენ, რაღაცა ნიჭი. Ai ეს უნდა გამოიყენოთ, ამას უნდა მიყვეთ. Ai ამ გზით უნდა წახვიდეთ. Მხოლოდ ეს მოგცემთ თქვენ შვებას და წარმატებას. Შეიძლება თქვენ არ გამოგიცდიათ, როცა ადამიანი რაღაცას ქმნის და გრძნობს, რომ ეს მისი საქმეა. Და გამოსდის ეს საქმე, რამხელა ბედნიერება მოაქვს ამას. Ეს არის შემოქმედებითი ბედნიერება. Ეცადეთ. Ეცადეთ, რომ საერთოდ დაკავდეთ თქვენი აი რაღაც აღმოაჩინოთ თქვენში რაღაცა უნარები. Da, განავითაროთ ეს. Ძალიან ბევრ ადამიანში არის მიძინებული ეს უნარები. Ძალიან ბევრ ადამიანში. Ძალიან ბევრი ადამიანი მიდის ძალიან არასწორი გზით. Და აი ხდება აი ამ უნარების ჩახშობა. Ნახეთ, ჰარმონია. ჩანს აქ თქვენი ჰარმონია. Სამყაროსთან დადგომა, ახლოს გგებით და დიდი მადლი გადმოდის თქვენზე. Ძალიან დიდი მადლი, დიდი წარმატება გელოდებათ. Თქვენ ცხოვრებაში აი ამ დიდი კრახის მერე დიდი ტკივილი ჭკუის სწავლება მოღონიერება ფეხზე დადგომა გაცნობიერება გადაფასება გლობალური გადაფასება გამოღვიძება ახლებურად სამყაროს დანახვა და ახლებურად ცხოვრების დანახვა შემოქმედებით უნარების განვითარება საკუთარი თავის შეცნობა და ამასთან ერთად ახალი პერიოდი იწყება ყველაფერი. ყველაფერი ამასთან ერთად გესმით? Მთელი ციკლია. Მთელი ცხოვრება აქ. Მთელი ჰარმონია ჩანს აქ. Სამყაროსთან დანადგომა, სამყაროსთან დაახლოვება და უზარმაზარი წარმატება. Ესე იგი, მოკლედ, თქვენ ღებულობთ აი ამ მოცემულობას. Სხვა რაგზა გაქვთ უნდა მიიღოთ, მაგრამ ნახეთ რა ხდება, ზოგი ადამიანი მაგალითად დეპრესიაში ჩავარდებოდა. Აი ამ ხელა ბედნიერების აღარგვის მერე. Ზოგი ბედნიერებაში ჩავარდებოდა.
ბედნიერებაში კი არა და იმაში დეპრესიაში. Მაგრამ თქვენ ეს მიიღეთ როგორც მოცემულობა, როგორც ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილი იცით, შეიძლება თქვენში ეს იყო ეს სიბრძნე უკვე ჩადებული. Მიიღეთ ეს განსაცდელი როგორც სამყაროს მიერ გაკვეთილი და თქვენ ისწავლეთ აი ამ გაკვეთილზე. გესმით, ეს არის უზარმაზარი სიბრძნე. Ბუნებრივად, რომელიც თქვენშია ჩადებული და საერთოდ ეს ყველა ადამიანშია ჩადებული, ყველა ესე უნდა ვიყოთ. განსაცდელებზე კი არ უნდა ვიტიროთ და ნუ რა თქმა უნდა განსაცდელსაც გააჩნია. ყველას ყავდეს ჩვენი საყვარელი ადამიანები კარგად ჯამრთელად და დანარჩენი ყველაფერი არის გაკვეთილი. სამყაროს მიერ გაკვეთილი და ეს ყველაფერი უნდა მიიღოთ პირიქით სიხარულით. Რაც ხდება, იმიტომ რომ ყოველი გაკვეთილი, აი სამყაროს მიერ რაღაცა მარცხი და უშოთ შეყვარებულმა მიგვატოვა, ცუდად მოგვექცა, ქმარი ტირანი აღმოჩნდა და ბედნიერება, საერთოდ რა ბედნიერებაზე საუბარი. Ну, წარმოიდგინეთ, ძალიან ბევრი რამეა, ხო? როცა ადამიანი უბედურად გრძნობს თავს. Აი ეს ყველაფერი არის ერთგვარი განსაცდელი, ხო? ზოგი ძნელად იტანს ამ ყველაფერს, ზოგი ადვილად. Და მიიღეთ აი ეს განსაცდელი, როგორც თქვენი სულის მკურნალი, თქვენი სულის, როგორ გითხრათ, აი რომ აი მენტალურ განვითარების მაღალ და მაღალ საფეხურებზე ადიხართ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება თქვენ ახლა თქვათ, რომ რა თმინდა მე ამის, ანა მენტალური განვითარება. ახლა ნახეთ რა ხდება. ჩვენი ცხოვრების ხაზი, ხო, რაღაც აი ისეა. სამყარო ყოველთვის ცდილობს, რომ რაღაცა გვასწავლოს, იმიტომ რომ მივდივართ რაღაცას არ ვაცნობიერებთ და ხდება რაღაც განსაცდელი, დაბრკოლება. თითოეული დაბრკოლება არის ჩვენი გაკვეთილი. დაბრკოლებების გარეშე თქვენ გინახავთ ვინმე ყოფილიყოს, ვინმე გინახავთ? შეიძლება გარედან ჩანს, რომ აი მაგალითად დიდარი ადამიანი, ოლიგარქია, ან მილიარდერია, ან რაღაცა, მაგრამ თქვენ რა იცით რა ხდება მის გულში? თქვენ ხო არ იცით, იმიტომ რომ აი სრულიად იდეალურად ბედნიერი ადამიანი არ არსებობს. მოკლედ, ეს ძალიან ისეთი თემაა. ასეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, ძალიან კარგი ინფორმაცია. დაწყებული ძილის მდგომარეობიდან, როცა თქვენ ვერაცნობიერებდით და მოვიდა სამყაროდან, მოვარდა თქვენკენ დიდი ბედნიერება, მაგრამ ვერ გამოიყენეთ, იმიტომ რომ გეძინათ და ბევრ ამას ვერაცნობიერებდით. შემდეგ ნელ-ნელა მოყვება ამას გამოგვიძება, როცა უკვე გააცნობიერეთ ეს ყველაფერი და ბოლოს უკვე აი ეხლა უკვე ამ პერიოდში თქვენ ხართ აი ასე სამყაროსთან დაახლოებული. Da, იცით, მინდა კიდევ შეგახსენოთ, რომ მადლობა უთხარით სამყაროს ამ ყველაფრისთვის. Ძალიან ღრმა მადლობა უთხარით, რომ თქვენ გამოიარეთ ეს ყველაფერი, ხართ ჯამრთელად, ხართ კარგად და კიდევ გაქვთ სურვილი, რომ განაგრძოთ ცხოვრება. Რა თქმა უნდა, ეს არის ბრძენი ადამიანის ტაქტიკა. Da, სამყაროს ბგებად თქვენს გვერდით. დიდი მადლი გადმოდის თქვენზე. დიდი წარმატება გელოდებათ. კიდევ გელოდებათ წარმატება, მაგრამ ეს სხვანაირი წარმატებაა. ეს არის ისეთი წარმატება, როგორიც თქვენ, აი ეხლა, აი ამ მდგომარეობაში მენტალურად განვითარებული ადამიანისთვის არის გათვალისწინებული. Და ამ წარმატებას ღებულობთ როგორც და ისრუტავთ როგორც აი ღრუბელი. Ну, ძალიან ისეთი კარგი ინფორმაცია დიდი პერსპექტივებით. Და იმედია, რომ ამ შემთხვევაში მაინც გამოიყენებთ აი ამ პერსპექტივას სამყაროს მიერ საჩუქარს ძალიან გონივრულად. არისაუბრებთ ბევრს, არ გაანიავებთ ამ ენერგეტიკას, შეინარჩუნებთ და დიდ მადლიერებას გამოხატავთ სამყაროს მიმართ. დიდ მადლიერებას და ყოველდღიურად საერთოდ თუნდაც 5 თეთრი იპოვოთ, თუნდაც 10 თეთრი მოგცეთ ვინმე ამისვისაც, იმაზე მეტი დიდი მადლიერება უნდა გამოთქვათ, ვიდრე 10 თეთრი იმსახურებს. იმიტომ რომ თქვენ არ იცით, აი ეს 10 თეთრი თუ 5 თეთრი რა ნაკაც გახსნის, რა ნაკაც შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში, რა ფინანსურ ნაკაც, ხო? მე ამაზე მაქვს საუბარი. ამიტომ გაითვალისწინეთ შემოგარგებო ასეთი რჩევები და თქვენ მხოლოდ მოგებული იქნებით, დამიჯერეთ. იმიტომ რომ ეს არის ისეთი თემა, როგორც ანბანი ისწავლება სკოლაში, ისე უნდა ისწავლებოდეს ეს საკითხი.
სამყაროსთან დგომა, სამყაროს მინიშნებების სამყაროს მინიშნებებისთვის ყურის დაგდება, ყურის ყურადღების მიქცევა. Იმიტომ რომ სამყარო ჩვენ ყოველწუთიერად გვესაუბრება. Ყოველწუთიერად. Ყოველი ნაბიჯი უნდა იყოს გაცნობიერებული, რომ თქვენ იმყოფებით სამყაროში. Რომ ის ხედავთ თქვენ, რომ ის ხედავს თქვენს ყოველ ნაბიჯს, თქვენს ნააზრევს. Მოკლედ აი ასე. Ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. Გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, ვინაიდან ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია იყო და ინფორმაციის საპასუხოდ თქვენ სასურველია, რომ გამოხატოთ მადლიერება უბრალოდ. სასურველია, რომ იმუშაოს მთელი დატვირთვით აი ამ ინფორმაციამ. Შეგიძლიათ დასკრინოთ თავიდან ბოლომდე და აი ეს ნაწილია უკვე წარმატების დაწყება. Ხოლო ეს არის წარსული. Მოკლედ აი ასე. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, ვისაც მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ დასვათ უშუალოდ თქვენ თვითონ დასვათ ტაროსთან შეკითხვებს. Და ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. როდის როგორ მოიქცეთ? Rato, ristvis, rukur gadat gat nabijebi, da sat shet gat es nabijebi. Am oela perze paso xeps mi igeb tken darosaka. Shegak zeneb txems telefonis nomers, 599, 577, 343. Vime oreb 599, 577, 343. Damireget, dami mesijet, da otkat dros saati, da tken tuis gavshalot daro. Თქვენსავე შეკითხვებზე. Ვინც ახლა მიყურებთ, ვაკეთებ განცხადებას 1 საათში, აი ახლა არის 12 საათი და 5 წუთი, როცა ეს ამ ვიდეოს წერ. Პირველ საათზე, 13 საათზე და 00 წუთზე გვექნება პირდაპირი ჩართვა ტაროს არქიდან. Აი ამისი თქმა მინდოდა. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.